მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე ვაჟა ოთარაშვილი გახლავართ. ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურა, ხელოვნება, სულიერება. ჩემი დღევანდელი გადაცემის ფრიად საპატივსაცემო სტუმარია ცნობილი საზოგადო მოღვაწე, ეროვნული მოძრაობიდან დაწყებული, პროფესორი საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტისა, ცნობილი იურისტი ნინო ნიშნიანიძე. მოგესალმებ ნინო. მოგესალმებით. კეთილი იყოს შენი ფეხი ქართული ტევეს, ქართული ტელევიზიის სტუდიაში. მისი ბიოგრაფია არის ფრიად მრავალფეროვანი, რამე თუ დამთავრებული აქვს ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტი. მე რაც თავი მახსოვს, ნინო ნიშნიანიძე იყო ჩვენი დიდი ეროვნული მოღვაწეების მხარდამხარ, იგი მეგობრობდა და ახლოს იყო ძალიან ბატონ ზვიად გამსახურდიასთან, ბატონ მერაბ კოსტავასთან. მისი ასევე იურიდიული სამსახურებრივი გამოცდილებაც ფრიად ისეთი ამაღლებული და მნიშვნელოვანია, რომ არ ვახსენო, არ შემიძლია. 1997-91 წლებში მუშაობდა საქართველოს უმაღლეს სასამართლოს სამართლებრივი ინფორმატიკის და კანონმდებლობის სისტემატიზაციის განყოფილების კონსულტანტად. 1991-92 წლებში იყო საქართველოს უზენაესი საბჭოს სამდივნო ჰუმანიტარული და სოციალური საკითხთა მუდმივი კომისიის უფროსი კონსულტანტი. ყველას ახსოვს ესეთი ლეგენდა კაცი გოგოლი დევდარიანი უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის მოადგილე. მისი მარჯვენა ხელი იყო ქალბატონი ნინო. ულამაზესი გოგო, რა თქმა უნდა, ეხლაც ულამაზესია და სილამაზით ნატო ვაჩნაძეს ადარებდნენ მთელი ჩემი თაობის ბიჭები. 1992-93 წლებში საქართველოს ეკონომიკის კომიტეტის წამყვანი იურისტ კონსულტანტია. მე რო ეხლა ეს ჩამონათვალი წავიკითხო, ალბათ ორი გადაცემა არ გვეყოფა, მაგრამ მთავარი მაინც უნდა ვთქვა, რომ მისი მოღვაწეობა საქართველოს ეროვნულ მოძრაობას უკავშირდება, საქართველოს ძალიან დიდ ფიგურებს უკავშირდება. მე ბატონი ზვიად გამსახურდია, ბატონი მერაბ კოსტავა ვახსენე და არ შემიძლია არ ვახსენო ბატონი გურამ შარაძე, რომლის მთავარი იურისტიც იყო ქალბატონი ნინო, ასევე პარტიის თანათავმჯდომარე. მოგეხსენებათ ბატონი გურამ შარაძის პარტია ენა მამული ენას არწმუნოება და მისი თანათავმჯდომარე იყო ქალბატონი ნინო. ასევე ბატონ გურამ შარაძესთან ერთად ომობდა იმ ეროვნულ საკითხებზე, რომელიც შეეხებოდა ჩვენში სხვადასხვა სექტების არსებობას, ასევე ქართული პასპორტიდან ეროვნების ამოღების თუ მამის სახელის ამოღების ამ მზაკრულ გეგმას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და არ შემიძლია არ გავიხსენო, რომ დღეს რომ არსებობს გურამ შარაძის საზოგადოება, მისი ერთ-ერთი ხელშემწყობი დაფუძნებისა და დამცველი ქალბატონი ნინო ნიშნიანიძეა. ნინო ნიშნიანიძე როგორც პროფესორი 5 მონოგრაფიის, 2 სახელმძღვანელოს, 51 უცხოეთში გამოქვეყნებული სამეცნიერო შრომის ავტორია და 100-ზე მეტ სამეცნიერო კონფერენციაში აქვს მონაწილეობა მიღებული. მე ახლა არ ჩამოვთვლი ამ თემატიკას, რა ფართო არეალს იურისპრუდენციის, რომელშიც ეს ძვირფასი ქალბატონი მუშაობს, მაგრამ დღევანდელ გადაცემაში მაინც რომ არ ვახსენო, სანამ მე მასთან სიტყვის ალავერს გადავიდოდე, ნინო ნიშნიანიძის წიგნი სამართლიანობის არქიტექტურა, საკონსტიტუციო სასამართლოს როლი და კომპეტენციის ფარგლები. მისი ახალი ერთ-ერთი წიგნი, რომელიც 2025 წელს გამოვიდა. კიდევ ერთხელ ვახსენებ სათაურს, ნინო ნიშნიანიძის ავტორობით სამართლიანობის არქიტექტურა. დააკვირდით, სამართლიანობის არქიტექტურა, საკონსტიტუციო სასამართლოს როლი და კომპეტენციის ფარგლები. მეორე წიგნი, რომელიც თანაავტორობით არის ნინო ნიშნიანიძე, ნატო ქათამაძე, ადგილობრივი თვითმმართველობის განვითარების ტენდენციები საქართველოში. უნებრივია, რომ ნებისმიერი სახელმწიფო სიძლიერე ადგილობრივი თვითმმართველობის დემოკრატიული პრინციპებით აგებაზეა და მის წონ მუშაობაზე დაფუძნებული. და ასევე არ შემიძლია არ ვახსენო მესამე წიგნი, ნინო ნიშნიანიძე, მაია მანჩხაშვილი,
რუსეთის საინფორმაციო ომი საქართველოს წინააღმდეგ, პროპაგანდის მექანიზმები, მიზნები და შედეგები. აი ეს აქტუალური უკვე წმინდა საერთაშორისო სამართლებრივი და პოლიტიკური საკითხების კუთხითაც არის ეს წიგნი ძალიან მნიშვნელოვანი. აი ამ სამი წიგნით ხელდამშვენებული დღევანდელი ჩვენი სტუმარი კიდევ ერთხელ მინდა წარმოგიდგინოთ პროფესორი, იურიდიულ მეცნიერებათა დოქტორი ნინო ნიშნიანიძე, რომელიც განსაკუთრებით უყვართ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტებს. განსაკუთრებით უყვართ მის თანამშრომლებს, რადგანაც მან გამოიარა გზა ცხოვრებისა, სწორედ აი ეროვნული მოძრაობიდან დღევანდელ დღემდე. და მე არ მახსოვს რაიმე მნიშვნელოვანი ეროვნული პრობლემა საქართველოში, რომ ნინო ნიშნიანიძეს თავისი მართალი სიტყვა არ ეთქვას. მე ახლა სიტყვის ალავერც გადავარ უკვე ნინოსთან, მაგრამ სანამ ამ წიგნებზე დავიწყებდე საუბარს, მე მინდა გაიხსენოთ თქვენი ურთიერთობის peripetiები, ნიუანსები ბატონ ზვიად გამსახურდიასთან, საერთოდ ეროვნულ მოძრაობასთან და რაღაცნაირი პარალელები გავავლოთ, იმიტომ რომ თქვენი წიგნი სამართლიანობის არქიტექტურა, ჩვენ ერთად ვიდექით ძალიან ბევრ მიტინგზე ეროვნული მოძრაობიდან დაწყებული და მივიღეთ კი ის სამართლიანი სახელმწიფო, რისთვისაც ბატონი ზვიად გამსახურდია, მერაბ კოსტავა და ჩვენი დიდი წინაპრები ომობდნენ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ვაჟა მოწვევისათვის, ძალიან მიხარია თქვენი გადაცემის არსებობა, იმიტომ რომ ქართული სიტყვა ძალიან იშვიათად ისმის, აი ასეთი დიდი მოცულობით, როგორიც თქვენი სტუდიიდან. ამისათვის მადლობას მოგახსენებთ, მოწვევისათვის და მადლობას მოგახსენებთ ინტერესისათვის, იმიტომ რომ იურისტები, იურისპრუდენცია ცოტა რაღაცა მშრალი კატეგორიის მეცნიერება აღიქვება, რომ მას თითქოს არაფერი არ აქვს კავშირი კულტურასთან, არაფერი არ აქვს, ეს არის წმინდა პრაგმატული თვალსაზრისით, რომ ვთქვათ, საკანონმდებლო ტექნიკის გამტარებელი ქვეყანაში, მაგრამ ეს ასე არ არის. იურისტი თუ არ არის ფილოსოფიით გარკვეულად ნასაზრდოები, ის თუ არ იცნობს ქართულ მწერლობას, მსოფლიო მწერლობას, თუ არ არის ლიტერატურასთან, ისტორიასთან ნაზიარები, დამეთანხმებით, რომ ძალიან ძნელია იყო ასეთი რომელიც იურისტის შემდეგ ეს არის ადამიანი, რომელიც ადამიანის ბედს წყვეტს, ხო? უფალი ამბობს, რომ უფალი დიდია, ყველაზე მართებელია, მაგრამ როდესაც ის მოსამართლეს აცმევს მანტიას, ის ფიქრობს, რომ მისი უფლებები გარკვეულწილად ხელობად მოჩამეთეთ გადმოდის მოსამართლეს, იმიტომ სამართალთან და სიმართლესთან წილნაყარი სიტყვა მოსამართლე, ხო? არავის არ აქვს უფლება ადამიანის ბედი განსაჯოს, მაღალის უფლის და მოსამართლის გარდა, ხო? ამიტომ თქვენ ძალიან კარგად ახსენეთ დასაწყისში ბატონი გოგული დედალიანი, რომელიც საოცარ ლეგენდა კაცი. მე მას ვეძახლოდი, ეს იყო იურისტებს შორის მეფე პოეტი, ასე მიხსენიებდი, დიახ, მას. შვენიერი ლექსების ავტორი, მე მისი ნაჩქარი პოეტური კრებულიც მაქვს სახში და ამავე დროს გიტარაზეც საოცრად. მე მინახავს თქვენი ურთიერთობა, ჩვენ სამი ერთად ძალიან ბევრჯერ ვისაუბრია. მეგობარიყო და ძალიან ბევრი სკეთილი დარიგება მე მიღია მისგან. ეს იყო კაცი, რომელთაც უნდა ამაყობდეს როგორც წარსული მარცაჯულების სისტემა, ისე იმიტომ რომ კაცი, რომელიც იყო მარცაჯულების სინდისი, მე მსგავსი კონსტიტუციის პიროვნება არ მინახავს და ადამიანი, რომელსაც ძალიან უყვარდა ადამიანები. ეს იყო მისთვის თანამდებობა იყო მარტო ის, რომ გაიკეთებია სიკეთე და შესანიშნავი პოეტი, მიყვები მხოლოდ ჩემს კაცურწავს და ზენას ფართოს. ეს ვერ გამიგეთ, თუ ღმერთი გწავ დამტოვეთ მარტო. აი ეს სიტყვები, რომელიც ლაიტმოტივად გასდევდა ბატონი გოგულის ცხოვრებას და მოღვაწეობას. სხვადასხვა მე როდესაც უნივერსიტეტი დამთავრებდი, იმ წელს ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის აღმავლობის პერიოდი იყო საქართველოში. ჩვენ კარგად ვიცით, რომ ეს გარდაქმნის ეპოქას დაემთხვა, ვითომ რუსეთის შინიღბული მოქმედებები დემოკრატიის თვალსაზრისით, ადამიანის უფლებათა თვალსაზრისით და ცდილობდა დასავლეთის მოტყუებას ამით, რომ ამ მოვლენებს მიყვებოდა დემოკრატიის ხაზს. მაგრამ ეს ძალიან კარგად გამოიყენა საქართველოს ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერებმა, განსაკუთრებით ბატონმა ზვიად გამსახურდია და ბატონმა მერაბ კოსტავამ, რომლებმაც
სწორედ აი აქ ძალიან დიდი მობილიზაცია მოხდა ქართული გენის, ქართული ერის, რომელიც არასოდეს არ შეგუებია მოიხსენებად რუსეთის იმპერიაში ყოფნას. ხო, საქართველო ყოველთვის იბრძოდა ამისათვის. ეხლა ისტორიულ წარსულს ჩვენ ძალიან ბევრს ვიყვებით, მაგრამ გეორგიევსკის ტრაქტატიდან დამთავრებული 1920 წლის 7 მაისის ხელშეკრულებით, როდესაც ყოველთვის ცდილობდა საქართველო, რომ მეგობრული ურთიერთობა განევითარებინა, არ მოხდა ეს, არ ჩამოყალიბდა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, როგორი დამოკიდებულება ჰქონდა რუსეთს ყოველთვის საქართველოს მიმართ. მაგრამ აი ეს წლები, ეს გარდაქმნის წლები ნამდვილად ჩვენი ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ყველაზე ძალიან ისეთი წლებია, როდესაც საქართველოს ზოგადად გამსახურდიას ხელმძღვანელობით 4 უმნიშვნელოვანესი თარიღი ჩაწერა საქართველოს ისტორიაში. ყველაზე დიდი ახალ ისტორიაში. დიახ, თანამედროვე უახლეს ისტორიაში. ბატონო გეთანხმებით, მე ყველაზე მეტად მომწონდა ბატონის ზოგადად გამსახურდიას მშვიდობიანი გზა საქართველოს განთავისუფლებისათვის, რომელიც მან მიზნად დაისახა თავის თანამოაზრეებთან ერთად. ეს იყო სხვათა შორის იმ მიტინგზეც გახდით, ყველა მიტინგზე თითქმის მე ნამყოფი ვარ, სადაც ბატონის ზოგადად გამსახურდია გამოდიოდა და ეს არ იყო მიტინგი მიტინგისათვის, იქ ჩვენ ვიზრდებოდით. იქ ჩვენ ვისმენდით ამ ძალიან განათლებული, უაღრესად საქართველოს შეყვარებული პატრიოტიკაცის ჩამოყალიბებას. დიახ, და შემდეგ კითხულობდით, ვითარდებოდით იმ მართებით და მან შექმნა ჩვენში, აი მე უაღრესად მადლობელი ვარ აი ასეთი ლიდერის ქვეყანაში, რომ ჩემი განვითარების გზა სწორედ ლაიტმოტივად გაყვება ეს ეროვნული ცნობიერება, რომელიც მან ჩამოგვაყალიბა აი ამ პერიოდში. რაც შეეხება ბატონ ზვიადის ყველაზე დიდ დამსახურებად პირველ რიგში მე მიმარჩნია, რომ საბჭოთა კავშირის სივრცეში მან აიძულა იმდროინდელი უზენაესი საბჭოთა რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს ხელისუფალი, რომ ეღიარებინათ საქართველოს ოკუპაციის საკითხი პარლამენტის უზენაესი საბჭოს დადგენილებით და მეორე ეს იყო, რომ ისევ საბჭოთა სივრცეში მიაღწია ჩაატარა პირველად საქართველოში მრავალპარტიული არჩევნები. ეს იყო ბალტიისპირეთის გზა, თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ თქვენ ეს საკითხი, რომ საქართველოში სწორედ ამ მიმართულებით წასულიყო და ეს 1990 წლის 28 ოქტომბერს ჩატარდა ეს მრავალპარტიული არჩევნები და ნახეთ რომ მოდის ხელისუფლებაში ეროვნული ხელისუფლება გარდამავალი პერიოდი გამოაცხადა იმ პერიოდში და შეცვალა კანონმდებლობა. ეხლა ჩვენ ვიცით რომ მე კონსტიტუციონალისტი გახლავთ ბატონო ვაჟა, თქვენ კარგად მოგეხსენებათ. ბატონო კონსტიტუციის შემუშავებას უნდა გარკვეული კონსტიტუცია წარმოიშობა გარკვეული ეპოქაში, ხო გარკვეულ პერიოდში. ბატონო ზოგადად გამსახურდა სწორად დასვა აქ საკითხი, რომ 1921 წლის კონსტიტუციის აღდგენა იმ პერიოდს მთლიანად ვერ მოირგებოდა, მას ჭირდებოდა გადამუშავება, ამიტომ შექმნა იმავე საბჭოზე, იმავე სესიაზე, რომელიც 11 ნოემბერს გაიმართა პირველი უზენაესი საბჭოსტობა და საკონსტიტუციო კომისია. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ბატონო ზოგადად ძალიან და მე ძალიან უყვარდა აი ასეთი მეცნიერების კონკრეტულ საკითხებზე აზრის გათვალისწინება და შექმნა საკონსტიტუციო კომისია. ისე 1978 წლის კონსტიტუციაში შევიდა ცვლილებები და დამატებები, რადიკალური ცვლილებები და დამატებები და ფაქტიურად მოერგო საქართველოს ამ გარდამავალ პერიოდში. შემდგომ ყველაზე დიდი საკითხი ეს იყო, რომ მან ქართველ ხალხს კითხა, ზოგადად გამსახურდია თუ სურდათ თუ არა დამოუკიდებლობის აღდგენა 1918 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე. აქაც როგორი პოლიტიკური სიბრძნე და გამჭრიახობა. მან სამართალ მემკვიდრედ გამოაცხადა საქართველო სწორედ 1918-21 წლის აი პირველი რესპუბლიკის დემოკრატიული რესპუბლიკის დიახ. სხვათა შორის უნდა აღინიშნოს აბიქნევი მართალი ისტორიის წინაშე, როდესაც იძულებით მოხდა პირველი ემიგრაციაში წასვლა აი ამ პირველი დემოკრატიული ხელისუფლებისა, მათ კაპიტულაცია არ გამოუცხადებია და ესეც მიეხმარა მათი პოზიცია, მყარი პოზიცია, სამართლებრივი პოზიცია, ესეთი რომ ეს საკითხი მომხდარიყო და რეფერენდუმის ჩატარებაც უნდა და სწორედ ყველა ეს გზა გაითვალისწინა ბატონმა ზვედმა და
რატომ არის ის ყველაზე მაღალი რეიტინგი? ანუ იურიდიული სამართლებრივი სულები სწორი გააკეთა ბატონმა ზვიადმა. ყველაფერი სულები სწორი იყო, თან ხალხის მონაწილეობა, თან ყველაზე სწორი რა იყო აი აქ ბატონმა შემინდა რომ ეს ტელემაყურებლებმა იციან და კიდევ შევახსენო, რომ ბატონმა ზვიადმა რეფერენდუმი ჩატარდა არა მარტო შეკვეცილ საქართველოში, მე ასევე წახდა. სრულიად საქართველოში, აფხაზეთში და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში. ეს იყო და პრეზიდენტის არჩევნებიც ასე ჩატარდა. კი, პრეზიდენტის არჩევნებიც ასე. ყველაზე მაღალი ლეგიტიმაციის პრეზიდენტი იყო სწორედ და არ შემიძლია არ გავიხსენო, რომ აგერ იელცინი რუსეთის პრეზიდენტი ჩამოიყვანა საქართველოში, ხო ყაზბეგში მოხდა მათი შეხვედრა, ესეც ავწიათ ეს საკითხი. დიდი სიამოვნებით მადლობა ასეთი შეკითხვისათვის. ძალიან ბევრს გონია დღემდე რომ ზვიად განსახურდია მისმა მთავრობამ გააუქმა ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ოლქი. ეს ასე არ ყოფილა. როდესაც მოდის ეროვნული ხელისუფლება სათავეში, თქვენ იცით როგორ უყარდათ ახლა კოკოით იმდროიდან ხელისუფლებას, ბატონ ზვიად განსახურდია განსაკუთრებით ეგრეთ წოდებულ ოსეთში. მაგრამ აქ ჩვენ ძალიან ბატონ ზვიადეს უცდილობდა რომ მათთან საერთო ენა მიმართავდა, გამოენახა, ყოველთვის ცდილობდა რომ მათი უფლებები წამოწეულიყო თინ საარჩევნო მის პროგრამაში ეს ლაიტმოტივად გასდევდა რომ უმცირესობები უნდა ყოფილიყო დაცული საქართველოს ტერიტორიაზე. ეს აბსოლუტურად მოგონილია რომ ზვიად განსახურდია სხვა ეროვნების ადამიანებს ებრძოდა. ამიტომ არ კითხულობენ, არ იციან ზვიად განსახურდიას პროგრამა და დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. როდესაც ბატონ ზვიად განსახურდია ხდება საქართველოს უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე პირველ სესიაში ბატონმა მუხრან მაჯავარიანმა განსახელა დიდმა ეროვნულმა მოღვაწემ, დიდმა პოეტმა, პოეტი შეიძლება იყო, მაგრამ ეროვნული მოღვაწე არ იყო. მე ამაღება რომ წერალთა კავშირის წევრად ბატონმა მუხრანმა მემიღო. ძალიან სასიამოვნო. მე ამაღება რომ ბატონ ზვიადს პირადად ვიცნობდი ჟურნალისტის კარში გამაცნო ცხონებულმა ოტია პაჭკორიამ. ძალიან სასიამოვნო ამბებია. თქვენ მეტო ხართ ესეთი ეროვნული ადამიანი და ყოველთვის დაკავშირებული ეროვნულ პრესასთან. მაშინ ოსეთის უმაღლესმა საბჭომ გააუქმა ავტონომიური ოლქი და მისცა ავტონომიური რესპუბლიკის სტატუსი, ანუ გაიფართოვა. ეს კანონგარეშე იყო, იმიტომ რომ ეხლა შორს აგვიყვანს ეს და ჩვენ ისეთ ფედერაციული სუბიექტები როგორ გაჩნდა საქართველოში 18 წლის 26 მაისის აქტში ეს არ არსებობდა. საქართველო იყო ერთიანი და კულტურული ავტონომიების სახით კი ბატონო იყო ეს შენაერთება. რა უნდა ეკნა ბატონ ზვიად განსახურდიას, რომელსაც ისტორიამ ქართველმა ერმა მიანდო თავისი ქვეყნის მართვა და კონსტიტუციის სახელმწიფო კონსტიტუციის უმაღლესი წარმომადგენელი იყო, ხო? მან გააუქმა უკანონო ეს ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის უმაღლესი საბჭოს უკანონო დადგენილება ბატონმა ზვიადმა რა უზენაესმა საბჭომ მთლიანად სამხრეთ ოსეთის ავტონომიური რესპუბლიკის შექმნის შესახებ. რა თქმა უნდა, ამ რუსეთში გამოიწვია უკმაყოფილება და იელცინის შეთანხმებით ხდება ჩამოსვლა რუსეთის ერთ-ერთი თანამედროვე ეპოქაში, ერთ-ერთი პირველი პირია, ვის ჩამოვიდა მის შემდეგ, არა ჩამოსვლა საქართველოში, ყაზბეგში მოხდა ეს შეხვედრა და ძირითადი საკითხი ბატონო აქ იყო სწორედ ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის საკითხი. მაშინ ხელშეკრულება არ გაფორმებულა, გაფორმდა ოქმი ჩანაწერი, ის შედგებოდა ოქტომბრივად და ბატონმა ზვიადმა დაუსაბუთა ელცინს, რომ აი რა მოხდა იქ სამართლებრივად და ბატონ ელცინი დაეთანხმა. სწორად არის ეს სამართლებრივად ყველაფერი აი აღრალი მეუძღვის ახან ზვიად განსახურდიას ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ოლქის გაუქმებას და აი ჩემთვის წარმოუდგენელია. როცა რუსეთის იმდროიდელი თავმჯდომარე იყო თუ რა იყო ელცინი აღარ პრეზიდენტი იყო. პირველი პირი იყო. პირველი პირი რუსი მოდიქტovat ასე მეთაური სახელმწიფოს მეთაური ჩამოდის და ამბობს რომ მართალია საქართველოს უზენაესი საბჭოს მოქმედება, დადგენილების მიღება, დადგენილება ისიც ჩვენ რომ სამართლებრივად დაეთანხმა, ხელიც მოაწერა და შემდგომ კიდე რაღაცა ხელშეკრულებების სტანდარტები თბილისში უნდა მომხდარიყო, მაგრამ ვინ დააცალა? საქართველოს პატრიოტები არ უყვართ ბატონო ვაჟა, საქართველოში არ უყვართ ეროვნული მოღვაწეები, ყველას ბედი ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ისტორიულად, ვინც მამული ენა სარწმუნოება იქადება, თაწმინდას ეძებს, ეგერ ყველა
მართლა აი ასეთი მოღვაწე. მოკლედ, შემდეგ საქართველოში აი ძალიან საინტერესო საკითხი იყო სხვათა შორის ბატონმა ზვიადმა მართლმადიდებლური ეკლესიის საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია ეს საეკლესიო ქონება, საეკლესიო მიწებს ეხება. თავის პროგრამაში რატომღაც მიჩქმალულია, იცით რა, უდიდესი ბრძანებულება მიიღო ქართულ ეკლესიასთან დაკავშირებით ბატონმა ზვიად გამსახურდიამ. დიახ. და აი ქართულ საეკლესიო მიწებს ეხება და ეს რატომღაც აი ამოსაწევია ეს ბრძანებაც ალბათ ერთი გადაცემა მინდა მინდოდა მე თქვა ამ საკითხზე თუ თქვენი სულუდება მე ყოველთვის ვისაუბრებ მოვალ ხო თქვენთან და ეს გადავდოთ შემდეგი გადაცემისათვის მე დოკუმენტებით მოვალ დაწყებული მისი საპროგრამო სიტყვიდან ბატონი ზვიადი საპროგრამო სიტყვიდან გვალიმაგი და თავისუფალი საქართველოს ლიდერი იყო მოიხსენებათ აი სწორედ აი ეს პირველ ხაზოვანი იყო ეკლესიასა და საქართველოს ბატონზე მორწმუნე ადამიანი იყო და ნათელში იყოს მისი სული ჩვენ მისი რაც ეს ადამიანები ყველა ამ წმენის გზაზე სწორედ მისი დიდი შთაგონებით ვართ დღეს აი ეს მრევლი გაიზარდა ძალიან მისი მოღვაწეობის დროს საერთოდ ბატონო მე მინდა გითხრათ რომ პირველ პირზე სწორდება საზოგადოება ეს სახელმწიფოშიც ასეა ოჯახშიც ასეა ეს გარდამავალი პერიოდი რომელიც იყო ის ძირითადად მოიცავდა საკანონმდებლო ბაზის დახვეწას. აი როდის გამოაცხადა ბატონმა ზვიადმა არ არსებობს სფეროს სადაც ესე იგი არ შეეხო ეს საკანონმდებლო აი თუნდაც იგივე ეს ეკლესია რომ ვახსენეთ ახლა მე მქონდა საუბარი მეუფე ანდრია გვაზავასთან რომელსაც ძალიან კარგად ახსოვდა ეს ბრძანება ახსოვდა ბატონ ზვიად გამსახურდიას ეს და აუცილებლად ძალიან ეროვნული დამოკიდებულება ქართული ეკლესიისა მას ჰქონდა რაღაც ძალიან მე გარდა იმისა რომ უდიდესი პატივისცემელი და მის თანამებრძოლები ყავით და არც ერთი მიტინგი რომელიც მისი ხელმძღვანელობით და საერთოდ ჩატარებულა გაცდენილი არ მაქვს მე მუშაობდი საკანონმდებლო სწორედ აი ამ საკითხებზე უზენაის საბჭოში თქვენ წაიგეთ ჩემი ბიოგრაფიის ერთი ნაწილი და სწორედ ჩვენ ხელში გადიოდა აი სწორედ ყველა ის კანონ პროექტი რომელიც და მე მინდა გითხრათ რომ ყველა როგორი ეროვნული სულით იყო გაშლილი მე გვპირდებით რომ ეს საკითხი უფრო ღრმად განვიხილოთ გადაცემაში სპეციალურად ამისთვის მოგიწევთ იმიტომ რომ მე ორი მეუფისგან მეუფე შიო მუჯირისგან და მეუფე ანდრია გვაზავასგან ვიცი ბატონ ზვიად გამსახურდიას ეს ეროვნული დამოკიდებულება ქართული ეკლესიის მიწებისადმი ქართული ეკლესიის ქონებისადმი და ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია რატომღაც მიჩქმალულია თითქოს მარტო კონკორდატი არსებობს სახელმწიფოს და ეკლესიას შორის და ეს აი თქვენ სწორი ბრძანეთ სწორედ მორწმუნე კაც ხმად მორწმუნე კაც შეეძლო ეს ნაბიჯი სახელმწიფოებრივი ნაბიჯი გადაეყო დიახ ის იყო ხმად მორწმუნე ადამიანი და ძალიან საინტერესო პიროვნება მთელი თავისი ცხოვრებით მოღვაწეობით და აი ასე მიუხედავად იმისა რომ ეს საკითხი საქართველოში მაშინ რაც ტრაგედია მოხდა მე მინდა ისარგებლოთ ხმადელი ეთერით და გითხრათ თქვა რომ ეს ჯერ კიდევ გამოუციებელია ეს საკითხები ეს გადატრიალება მიუხედავად იმისა რომ 2007 წლის 11 აპრილის პარლამენტის დადგენილებით შეფასებულია მაგრამ მას არ მოყვა ჩვენ ყველა ისეთ დღემდე რეპრესირებული რაღაც ისეთ რანგში გამოვიყურებით ამ დროს ზვიად გამსახურდია პირველი რაც შემოიტანა აი ჩემ წიგნში დაც შემდეგ ნატოს და ჩემ წიგნში სწორედ მე ხაზი მაქვს გასმული როგორ უყურებდა დეცენტრალიზაციის საკითხებს. მას შემოიტანა პირველი პრეფექტურისა და საკრებულოების ინსტიტუტი. კი, რაიონებში. დიახ და ამის გამო გახსოვთ როგორი ის იყო. დიდი ბრძოლები ჰქონდა ძალიან აი შიგნით და გარეთ ინტერვიუ გაუძლო. ვინ გაუძლებს აი ამ ხელა მანქანას როგორც გარეთ ესე შიგნით. ამ ადგილობრივ თვითმმართველობაში ძალიან ბევრი მიტმასნილი პიროვნება იყო, რომელიც შემთხვევით მოხდა ამ თანამდებობაზე. მაგაზედაც გეთანხმებით ადამიანები ძალიან ზვიად გამსახურდია მოდის ხელისუფლებაში, როდესაც კომფორტულ სიტუაციაში არის შექმნილი საქართველოში გარკვეული ელიტა, აი ამ კომუნისტური პარტიას არც არჩევნებიან სახსია
ხასიათებდა დასაწყისი ყოველთვის არის მტკივნეული ამ თვითმმართველობა მაგრამ დასაწყისი ძალიან საინტერესოა იმიტომ რომ შემდეგ შეცდომები გამოიკვეთება ამ გზაზე შემდეგ აი მაგალითად მე ბატონს გამსახურდიას ძალიან უნდა რაღაც საკონსტიტუციო კონტროლის ნაირი ორგანოს ჩამოყალიბება იდეა კარგია და მე ესმება მას ფრთები თანდათან ხო ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეხლა როგორ საჭიროა ესეთი კონსტიტუციური კონტროლი არსებობს საკონსტიტუციო სასამართლო ხო მაგრამ უფრო მაღალ დონეზე რო იყოს ეს საწეული ეს უნდა აი პრეზიდენტის ინსტიტუტი მე ვფიქრობ რომ უფრო ძლიერი უნდა იყოს იმიტომ რომ აი ერთპიროვნულად რომ არ ყოფილიყო თვითონ ბატონზეა გამსახურდიას ფენომენი დამოუკიდებლობის აქტი დღეს ჩვენ არ გვექნებოდა სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ ამას დღეს რო ჩვენ ვართ გაეროს წევრი სახელმწიფო დღეს რო ჩვენ ვართ ევროსაბჭოს წევრი სახელმწიფო და სოფლიო გვიცნობს აი 9 აპრილის დამოუკიდებლობის აღდგენის აქტის რომელიც საფუძველი გახადათ სწორედ ჩატარებული რეფერენდუმი რომელიც ჩვენ აღნიშნეთ ყველაზე მაღალი ლეგიტიმაციის და საქართველოს დამოუკიდებლობას ბატონოვაშა ვერავინ ვერ გააუქმებს იმიტომ რომ რეფერენდუმზე არის გადაწყვეტილი რამდენად ჭკვიანი უნდა იყო პოლიტიკოსი რომ ეს განჭრიტო უბწყინვალესი სვლა იყო როგორც აი ფილიგრანული დიპლომატიური ტექნიკა გამოამშრონა ამ შემთხვევაში ბატონმა ზვიებმა ეხლა მე გადავალ უკვე ამ წიგნებზე და კიდევ მექნება ესეთი გადახვევა თქვენ არ შეიძლება ბატონ გურამ შარაძესთან დაკავშირებით არ ისაუბროთ მაგრამ ჯერ სანამ ბატონ გურამთან დაკავშირებით ვისაუბრეთ მე უდიდეს პატივს ვცემდი ბატონ გურამის ნაჩუქარი წიგნები მაქვს და მე ვიზიარებდი მის ძალიან ბევრ მოსაზრებას და დიდი საქმე გააკეთა ბატონმა გურამმა იმ ხანმოკლე სიცოცხლის პერიოდში სანამ მასა ესე ფაშისტური რეჟიმი ვერაგულად სააკაშვილისა მოკლავდა ყველას თვალწინ საიდან დაიბადა აი ეს იდეა სამართლიანობის არქიტექტურა საკონსტიტუციო სასამართლოს როლი და კომპეტენციის ფარგლები ეხლა თქვენი ცხოვრების გზა და ისეთი ნიუანსები ახსენეთ რომ ჩემთვის კი ნათელია, მაგრამ ტელემაყურებელს, ქართული ტელემაყურებელს რომ შევთავაზოთ, საიდან დაიბადა ნინო ნიშნიაძე, პროფესორ ნინო ნიშნიაძესთან სამართლიანობის არქიტექტურის იდეა. მადლობა კითხვისთვის, ეს იყო პროფესიონალი და დიდი მადლობა. ბატონო ვაჟა, როდესაც მოხდა გადატრიალება, მე შენობაში ვიყავი იმ ღამეს და ჩემთვის სახელმწიფო უწყებებში მუშაობა გახდა ძალიან მიუღებელი, მე დაგეკითხეთ. და როდესაც საქართველოში ჩამოყალიბდა საკონსტიტუციო კონტროლის განმახორციელებელი სასამართლო მექანიზმი, საკონსტიტუციო სასამართლო, მისი თავმჯდომარე გახდა ძალიან კარგი იურისტი, შესანიშნავი პიროვნება, ბატონი ალთანდილ დემეტრაშვილი. კი, ვიცნობ ბატონ ალთანდილს, კი. უნივერსალობით უყურებს ძალიან. ერთმა ჯანმრთელად გვიმყოფებს. ძალიან დიდებული პიროვნება. და მე მუშაობდი მაშინ ბატონ სერგო ჯორბენაძე გახდათ ჩემი ჯერ თავიდან ხელმძღვანელი მურალზე სამართალში ეს სხვათა შორის ბატონმა ლილუაშვილმა დაიწყო თენგიზ ლილუაშვილი იყო ასეთი მეცნიერი როდესაც მოხდა გადატრიალება დამკავშირდა ბატონ სერგო ჯორბენაძე და მითხრა რომ მოდი ახლა შენ თემას მიუბრუნდეთ რომ იგრძნო ძალა ბატონი სერგოც საოცარი პიროვნება მე მსგავსი ადამიანია ასეთი არ მინახავს თქოს ბატონ ზვიათან მუშაობდა და მე თავარი იურისტი სახელმწიფო მრჩეველი გახდათ მე ჩემი პირველი წიგნი ვაჩუქე ბატონ სერგოს ერთ სიტყვას კი ხმაპატია გადახვევა ვიცნობ და იმიტომ თავზე ახლაც მახსოვს მარჯვენა მხარეს ლეგენდა ხალხი იყო გადატრიალება როდესაც მოხდა ბატონ სერგო მითხრა საქართველო გვიან მიხვდება რა დაკარგა ბატონ ზვიად გამსახურდიას სახით და მურალზე დავიწყეთ მუშაობა და გარდაიცვალა ეს ორივე ჩემი ბატონი თენგიზიც ბატონი სერგოც და ამ დროს უკვე მე ეს იდეა სხვათა შორის 1921 წლის კონსტიტუციაშიც ეს დამოუკიდებლობა ძალიან მაინტერესებდა სახელმწიფოებრიობა და საქართველოს ისტორიას და რაც იყო დაკავშირებული და როდესაც დაიწყო საქართველოს 95 წლის კონსტიტუციაში 1900 გაჩნდა ეს ჩემს სიხარულს საზღვარი არ ქონდა რომ რაღაცა დამატებითი ადამიანის უფლება და დაცვის მექანიზმი ჩდება მე ასე აღვიქვავდი საკონსტიტუციო სასამართლოს და მივედი ბატონ ალთანდილთან და ვთხოვე რომ
დავეშვი აი ამ არქივში როგორ ყალიბდებოდა ეს ორგანო იყო თანხმობა ყველა იურისტების რომ ჩამოყალიბებულიყო დამოუკიდებელი სასამართლო სისტემა თუ რაღაც ამერიკული მოდელი გადმოეტანა სხვადასხვა მოდელები არსებობს ძალიან დიდხანს ვისაუბრეთ და დაიჯერებთ რომ მე ესე წამოვედი იქიდან რომ ბატონმა ავთომ დამნიშნა თავის მთავარ სახელმწიფო შეფერდ ისე რომ არ ვიცოდი მე ეს ამბავი და მირეკავს იქიდან კადრებში ვისაც ევალებოდა საკითხი რომ თქვენ სამსახურში უნდა მოვძანეთ ბატონი და რომ ვკითხებათ იმდენად მომეწონეთ რომ ჩემ თავზე არ მიყვარს მე ყოველთვის ჭრილში ვდგევარ ერთი ფილოსოფოსის თქმის არ იყოს რომ სამზეო კარგად ჩავს უფრო ჭრილი და რაღაცნაირად არ მიყვარს ჩემი თავზე მე იმდენად უნივერსიტეტელიო ბევრი არ მყავსო და თქვენ ჩვენ ერთად უნდა ვიმუშაოთ და პირველი ჩემი სტატია იყო საკონსტიტუციო სასამართლოს ფილოსოფიური წანამწყრები აი ფილოსოფია ძალიან საინტერესო აი ნახე რა საოცარი და აი აქედან ნელ-ნელა უკვე დისერტაცია პირველი იყო ჩემი კომპეტენცია ბატონი ავთანდელი გახდათ ხელმძღვანელი ეხლა თქვენიც როგორი ხელმძღვანელი იქნებოდა დიახ და ჩვენ ვიდექით აი ამ პირველი აი ამ სისტემის ჩამოყალიბებაზე ბატონი ავთანდილის ნაჩქარი წიგნიც მაქვს ძალიან სასიამოვნოა მაშინ პარლამენტის წევრი ძალიან კარგი ეს არის საჩუქარია ნამდვილად ბატონო ვაჟა თქვენი ადამიანების გრადაცია და ადამიანების არ გეშლებათ პიროვნებები ჩვენი ქვეყნის თანამედროვე ისტორიაში და ამისათვის ჯერ კიდევ დიდი მადლობა თქვენ რომ ესე შემდგომ აი ეს ასეთ ხალხს შემოხვედრით ჩემ ცხოვრების მანძილზე ასე ნელ-ნელა უკვე ყალიბდებოდა ჯერ ისტორია როგორ შეიქმნა სხვათა საინტერესო ისტორია აქ ორი სიტყვით და მე არ შემიძლია რომ ამ წიგნის სარჩევის თავების სათაურები არ წავიკითხო რამდენიმე საკონსტიტუციო ზედამხედველობის და კონტროლის მოდელები საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს ფილოსოფიური ბუნება სამართლიანობის თეორია და საკონსტიტუციო კონტროლის იდეა ნახეთ როგორი ორიგინალური მიდგომებია ქალბატონი სასამართლოს საკონსტიტუციო კონტროლის ინსტიტუტის სამართლებრივი და სოციალურ-ფუნქციური საფუძვლები საკონსტიტუციო სამართალწარმოების ჩამოყალიბება და სუბიექტთა წრე საქართველოში საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს უფლებამოსილების სისტემური ოპტიმიზაციის სამართლებრივი ანალიზი საკონსტიტუციო კონტროლის ფორმები სამართლებრივი ანალიზი შემდგომი კონსტიტუციური კონტროლის ინსტიტუციური ანალიზი რეპრესიული ხასიათის გამოვლინებები კომპეტენციის დავების რეგულირება საკონსტიტუციო სასამართლოში საკონსტიტუციო მართლმსაჯულებად ადამიანის ფუნდამენტალური უფლებები კონსტიტუციის დარღვევაზე მართლმსაჯულების კონსტიტუციური კონტროლი იმპიჩმენტი არჩევნების და რეფერენდუმების კონსტიტუციური კონტროლი საერთაშორისო ხელშეკრულებების კონსტიტუციური შემოწმება ძალიან მნიშვნელოვანია აი ეხლა საერთაშორისო ხელშეკრულებების კონსტიტუციური შემოწმება ეხლა 17 ქვეყანაზე რომ სავიზო მიმოსვლად დაუშვა იმან რა ქვია ზარკალიანმა თავის ხელმოწერით რამდენად ეთანადება ჩვენ კონსტიტუციას მაგის ბუნებას წუხდებათ მე დიახ კონსტიტუციის ინტერპრეტაცია და საკონსტიტუციო სასამართლოს სხვა ფუნქციების კომპეტენცია საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებების სამართლებრივი ძალა და შედეგები საკონსტიტუციო სასამართლოს აღსრულების მექანიზმი საკონსტიტუციო მართლმსაჯულების სისტემური რეფორმის მოდელი საქართველოში. აი საოცარი წიგნია, საოცარი კვლევა და საოცარი შრომა ქალბატონი ნინო ნიშნიძესა ჩადებული, რომელიც ქართულმა საზოგადოებამ არა მარტო იურიდიული და იურისპრუდენცი დაინტერესებულმა, არამედ მთლიანად ქართულმა საზოგადოებამ. ალბათ ეს დიპლომატებისთვის და პოლიტიკოსებისთვისაც სახელმწიფო უნდა გახდეს და სამაგიდო წიგნი. ძალიან საინტერესო მექანიზმია ბატონო ვაჟა ეს საკონსტიტუციო სასამართლო თვითონ აი ყველანაირად აი მე მას კონსტიტუციის მეთვალყურებს ვეძახი ხოლმე რომ არ დაირღვეს კონსტიტუცია ეს არის აი მთლიანად მობილიზებული მასე და მოხდეს კონსტიტუციის განმარტება აი მაგალითად ესპანეთში რომ იყო ახლა მოგეხსენებათ რამდენი ძლიერი სახელმწიფოა კატალონიამ რომ
მოინდომა და ჩვენი აფხაზეთს ვეძახილო იმ პერიოდში ვიყავი ზუსტად სამეცნიერო კონფერენციაზე ბარსელონაში და საინტერესო იყო საკონსტიტუციო სასამართლო გააუქმა რეფერენდუმის შედეგები მარტო საკონსტიტუციო სასამართლოს გააჩნია ამის უფლებამოსილება რომ რეფერენდუმის შედეგები გააუქმოს ამ ინსტიტუციას ძალიან გაფრთხილება უნდა და თქვენ ძალიან სწორად დასვით საერთაშორისო ხელშეკრულებების და შეთანხმებების კონსტიტუციურობის საკითხი ჩადებულია ეს კომპეტენციაში ბატონო რომ სანამ მოხდება მისი რატიფიცირება აი განხილვის მომენტში ანუ სანამ მას პარლამენტის სიცოცხლის უნარიანობას მიანიჭებს მისი აღიარება მოხდება იმ შემთხვევაში თუ ის კონსტიტუციას ეწინააღმდეგება უნდა მოხდეს მისი გაუქმება ამიტომ თქვი რომ საკონსტიტუციო სამართლის უფლებები უნდა გაიზარდოს და ხელი შეეწყოს აი ზუსტად მაქვს აი ზუსტად მადლობა ამისათვის მოდელი მაქვს მე ახალი აქ შემოთავაზებული აი ზუსტად კომპეტენციის როლის და უფრო მეტი აი მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის აი ახალი მოდელი და არსებული მოდელი კონსტიტუციური კომპეტენციის ახალი სქემატური მოდელი დიახ როგორი არ ვიცი რამდენად გამოჩნდება თვითონ ტელემაყურებლებო მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი საქართველოს როდესაც ფაქტიურად ნებისმიერი საერთაშორისო ხელშეკრულება ეხება ჩვენი ქვეყნის მომავალს ეხება ისეთ გლობალურ საკითხებს როგორც არის დემოგრაფია, როგორც არის ეკონომიკა და მთლიანად სამხედრო პოლიტიკური ინტერესები ჩვენი ქვეყნისა და ყველაზე მთავარი ეროვნულ უსაფრთხოებას ეხება. რა თქმა უნდა, ეროვნული უსაფრთხოება. ბუნებრივია რომ აი კონსტიტუციური კონტროლი და ეს ახალი მექანიზმი, ახალი მოდელი, რომელიც თქვენ გაქვთ აი ამ წიგნში წარმოდგენილი, ძალიან აქტუალურია და მე ვფიქრობ რომ ეს წიგნი სამართლებრივი არქიტექტურა ის საკონსტიტუციო სასამართლოს ალბათ ყველა პარლამენტარის და მთავრობის წევრის სამაგიდო წიგნი უნდა იყოს. სხვათა შორის ძალიან კარგი კონსტიტუციონალისტია პრემიერი ჩვენი ახლანდელი. მით უმეტეს ბატონი ირაკლი კობახიძეს მე ვფიქრობ რომ უნდა გაუგზავნოთ თქვენი ავტოგრაფით აუცილებლად. მე ძალიან ხმად ვიცნობ მის მეცნიერულ მოღვაწეობას ამ მიმართებით და ძალიან კარგად აქვს მას საქართველოს საკონსტიტუციო და არქიტექტურიც არის ეს ახალი კონსტიტუციის მოდელის. ძალიან კარგი. ამ ხრივ მე მისი პატივისმცემელი ვარ, როგორც მეცნიერებაში. რასაც კარგს გააკეთებს ჩვენი ქვეყნისთვის, ყველაფერს მივესალმები ჩვენ. მე ძალიან მიყვარს ნიჭიერი ადამიანები, რომელიც აი რატომ მიყვარს 18-21 წლის მთავრობა და რატომ მიყვარს ძალიან სვეტ გამსახურდიან მთავრობა. ყველგან არის გამონაკლისები, თქვენ თქვენ რომ თვითმმართველობასო ძალიან ბევრი ხალხი, იმიტომ რომ ბატონ ზვიადის ხანაერი კაცი იყო, თქვი რომ საკითხი თუ არ დაისვა, ის ვერასოდეს ვერ გადაწყდება ბატონავაშო, უნდა დაიწყო რაღაცა რომ რაღაცაში მევიდეს, ხო? მას არ დაცალდა ეს პრობლემა. საფუძველი ჩაუყარა ადგილობრივი თვითმმართველობების შექმნას, დეცენტრალიზაციას, იმიტომ რომ რაიკომის დივნები ნიშნებოდნენ ვიცით ცეკადან და პრეფექტების მოსვლა იქ საკრებულოების ის ხო ადგილზე გადატანა ნუ დასახვეწი იყო რა თქმა უნდა ეს შორს წაგვიყვანს ეხლა რადგანაც დრო ულმობლად მიიწევს წინ მე ორიოდეს სიტყვით მინდა აი ამ ციგნებზეც როგორ დაიბადა ადგილობრივი თვითმმართველობის განვითარების ტენდენციები საქართველოში ორიოდეს სიტყვით თქვა და რუსეთის საინფორმაციო ომთან დაკავშირებით და მე რო არ შეგეკითხოთ მე ბატონ გურამ შარაძესთან დაკავშირებით არ გავიხსენოთ ეს დიდი ადამიანის ისი არ ვერ დავამთავრებთ გადაცემას ძალიან მოკლედ ვიყავი აი კანონური ნატო ქადამაძე გახდათ ქუთაისის საკრებულოს წევრი მანი კარგად იცის პრაქტიკულად ეს თვითმმართველობის საკითხები თეორიული პრაქტიკული ორივე კითხულობს აი ამ საკითხებსაც და ჩემი პირდაპირ პროფილი უსაყვარლესი ქალაქია ჩემი და ჩემი სხვათა შორის მე კონსტიტუციის ერთ-ერთი დარგია სწორედ თვითმმართველობის ინსტიტუტი შესდგება ეს რამოდენიმე ინსტიტუტისგან და ერთ-ერთია ზუსტად თვითმმართველობაც და ჩემთვის აი ეს დეცენტრალიზაციის პროცესი ძალიან საინტერესოა და თუ არ მოხდება მოქალაქეთა ჩართულობა ადგილებზე აი თქვენ გადაცემას მე ვადევნებ თვალს და თქვენ უსვავთ ამას ხალხს მიწებთან დაკავშირებით ყოველთვის უნდა იცოდეს ძალიან ბევრი უფლებები გადაცემული უნდა იყოს ხელისუფლებიდან ადგილობრივ ადგილზე რომ უფრო კარგად იქნას შესწავლილი ეს პრობლემები 2006 წლიდან თუ არ ვცდები თუ არ მეშლება წელი
ფაქტიურად ქართულ სოფელს სტატუსი ჩამოერთვა და ქართული სოფელი როგორც თვითმმართველობის ცალკე ერთეული აღარ არის გამოყოფილი. რაიონის გამგებელი მერი ნიშნავს თქვათ სოფლის თავს, ეხლა შეიძლება ვიღაცა უტვინო დანიშნოს, ისე როგორც ჩემი სოფლის მაგალითზე. ხო, აი რაღაცნაირად უნდა სოფელი იყოს ჩართული. სოფელი უნდა იყოს ჩართული სამართლებრივად იქნება სწორი, რომ სოფელი ირჩევდეს საუკეთესო კანდიდატურას. გადაწყვეტილების მიღებაშიც მონაწილეობდეს ხალხი და არა ისე ბრმად, რომ თქვათ გამგებელს შეეძლოს ვიღაცა მიწების მიცემა არაბებისთვის, ან ის რომ სოფლის გამგებელია და სოფლის ყრილობაზე არ გამოცხადდეს და რაღაცა ესე შემთხვევითი პიროვნებები არ უნდა იყოს. სოფელს უნდა მივცეთ უფლება, რომ აერჩიოს გამგებლები, რომ სოფლის მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებში ხალხი მონაწილეობდეს და ამიტომაც აი ეს წიგნი თქვენი ტენდენციები, სადაც სწორედ ეს პრობლემატიკაა წინ წამოწეული, მე ძალიან დიდ გამარჯვებად მიმაჩნია და ის რომ ეს გაითვალისწინოს ჩვენმა პარლამენტმა ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ კანონს რეფორმირება ჭირდება და ახალი ნიუანსების შეტანა ჭირდება, რომ სოფლის სტატუსი განისაზღვროს და სწორედ ჩაიკეტოს ამით ის მექანიზმები, რომელსაც ქართული სიმდიდრის, ქართული მიწა-წყლის გასხვისება ქვია. აბსოლუტურად გეთანხმებით, ბატონო, თორემ კონსტიტუციური გარანტია აქვს, რომ არ უნდა გაიყიდოს ქართული მიწა და აუცილებლად მორატორიუმი უნდა გამოცხადდეს ქართული მიწის გაყიდვასთან დაკავშირებით. ბატონო ვაჟა, ჩვენ აქ 1918-21 წლის როგორ უყურებდა თვითმმართველობას, თვით ნოე ჟორდანია ძალიან საინტერესოდ არის განხილული და ასე ეპოქალურად მოუყვებით შემდგომ ყველა საკითხია და დინამიკაში განხილული. რაც შეეხება მესამე წიგნს, ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ ცხოვრობთ საინფორმაციო ომის ეპოქაში, ხო, დღეს ხომ ეს არის რბილი ძალა ფაქტიურად, მოდი ვთქვათ, და ისეთი სახელმწიფოები, დასავლეთის განვითარებული ძალიან სახელმწიფოებიც, რომლებიც ჩვენზე მაღლად გარან ყველაფრით ვთქვათ, არა? ისე რომ კლავდებიან აი ამ საინფორმაციო ომს და ჩვენ შევძელით, რომ აქ განუგხილა მე და ქალბატონი მაია მანჩაშვილი, რომელიც ასევე არის საუკეთესო მკვლევარია, როგორც ქალბატონი ნატოც და დაინტერესებული ამ საკითხებით, ჩვენ შევძელით მეტნაკლებად ეს ჩვენ ვაპარაკებთ სერიების გამოცემას ამის მიყვებით ნამდვილა და ყველა ის თეორია განვიხილეთ, რომელიც შემუშავებულია დღეს და რაც არის აი ამ საინფორმაციო ომის, ან რო ვთქვათ, რბილი ძალის მოქმედება და ნაღმი დღეს ახლა დამთავრებულია, თქვათ, უკრაინისა და ამის ომს კი ხვდებით, მაგრამ ძირითადად ომი მაინც მედის საინფორმაციო ომი. ამ ნაკადებს ვერ უყლავდები, იმიტომ რომ აქ სოციალური ქსელები, ეს ჩვენ როდესაც ბატონის ვიატის ეპოქა იყო და მიტინგებზე, როდესაც ჩვენ ხრეთიდან ერთმანეთს მივდიოდით სახლებში და ვეუბნებოდით, ხვალ მიტინგი, სატელეფონო საშუალებაც არ ჰქონდა, ყველაფერ კომუნიკაციას მოკლებული ვიყავით და 2 თებერვლის ამბები ყველა მონაწილე ვარ 3 იანვრის და აი გაოცებული და გაუგნებული ვარ ქართველების აი ისტორიას რო ვკითხულობ, მე მჯერავს რომ ეს მართლა იყო. ხანდახან გადაჭარბებული მგონია საქართველოს ისტორია, იმიტომ რომ რაც ჩვენ ვნახეთ მართავმა ხალხმა, რაც დაგვიშავეს, აი რასთვის რომ რატო გინდა საქართველოს დამოუკიდებლობა, ხო ძალიან საინტერესო. რაც შეეხება საქართველოს ერთ-ერთ ძალიან წინვალე მოღვაწეს, ბატონ გურამ შარაძეს. კი, ჩვენი ურთიერთობა როგორ დაიწყო ბატონ გურამთან? როგორ გაიცანეთ? დიახ. ბატონი გურამი ბატონ ზვიათთან ვარ გროზნოში და მეუნება კოლხური კოშკია დამწვარი და ბატონმა გურამმა უდიდეს სამუშაო და ბატონმა ზვიათმა იმდენად წესიერი ადამიანი იყო, ნოტარიუსთან წავიდა, თავის ბლანკზე ხომ დაწერა გროზნოს ნოტარიუსთან და ბატონ ზვიათს გურამს გამოუგზავნა, რომ განიგრძო მისი საქმეები, ნოტარიუსი დამწვარებული ეს. და მე მითხრა, ეხლა რო დაინდობოდა დიახ და ისტორია როგორ დაიწყო გითხრათ, მაგათი ნაცნობები ეს ბატონმა გურამმა მიამბობ და საინტერესოა გეტყვით და რომ ვიყავი გროზნოში, მითხრა რომ ჩახვალო ბატონ გურამს დაუგარშერდიო და ბატონ გურამს რო ვიხედებოდი სასამართლო დაურეკე და დაუტოვე ჩემი კოორდინატები, რომ თუ საჭირო იყოს დამირეკა, თვითონ დამირეკა თავად ჩემს იყავის საზღვარი აქ და იმ დღიდან ჩვენთვის ბატონ გურამი ძალიან დიდებული პიროვნება საქართველოს მაჯაზე ეკიდა ხელისა ყველა
ყველაფერზე. ესეთი ისტორიებია საოცარი მასთან დაკავშირებით და მე ვიყავ ინიციატორი, რომ შეგვექმნა მისი მხარდამჭერი საზოგადოება დათო გველესიანი, მომღერალი ცნობილი. ცნობილი ოპერის მომღერალი. დათო და ჩემი იდეა, ჩემს სახლში დაფუძნდა აი ეს გადაწყდა აი ეს ამ საზოგადოების შექმნა, რომ მარტო არ ყოფილიყო იმ ეროვნულ საქმეში და თქვენს მახსოვხათ კასპში, როდესაც ჩამოვედით ჩვენ მე და გურავი ერთად დიახ, მახსოვხათ მათთან პოლიციასთან ძალიან მახსოვს ის მომენტები, დიახ, ძალიან კარგად მახსოვს და ბატონი გურამის საქმესედაც თქვენ იცით რომ ბოლომდე მისი თანამებრძოლი რჩები და ვარ და ძალიან გულიმწყდება, როდესაც უკანონოდ იყო დაპატიმრებული, შეიძლება აკადემიკოსი კაცი ასეთ მოღვაწეებს სამარცხინო რეზო ჩხეიძემ მითხრა ერთხელ ასეთ მოღვაწეებსო ისე სააკაშვილის ფაშისტური რეჟიმის გარდა ესეთ სისაძაგლეს და იმას ღალატს მისი მკვლელობა არ უნდა ეპატიოს ეპოქას არ აი ასეთი დიდი ადამიანის მკვლელობაზე უმაღლესი ხელისუფალია პასუხისმგებელი ბატონოაშა მე ასე ვთვლი ყოველ შემთხვევაში მე როცა მკითხეს ინტერვიუ პირველად რომ მივედი აი ამ ძიმე წუთებში გაიხსნება ეს კვლევა არასოდეს თქვა მე ვთქვი ასეთი წინასწარ ჩადენილი მკვლელობა საუკუნეები ჭირდება რომ გაიხსნას არ გაიხსნება არც ზვიად გამსახურდია მკვლელობა გარგახანი ილია ჭავჭავის მკვლელობა არ არის ჯერნატელი არ არის კი ბატონო ესენი იყო ეპოქალური მაგრამ რა არის ზუსტად 100 წლის თავზე მოკლეს ბატონი გურამ შარაძე ილია ჭავჭავაძის რომელსაც მიუძღვნა 4 თემეული და საოცარი კი მისი დიდი არქივარიის უნიკალური წიგნები აკაკი წერეთლის ილია ჭავჭავი ნუ აი საოცარი და საოცარი მოღვაწეობა და მიხარია ხომ როცა მისი შვილი რუსუდან შარაძე არაჩვეულებრივი რუსუდან მამაილას მამას გასყოლანაირა და მებრძოლი ოჯახი გაუნადგურეს კაცო ორი შვილი საინტერესო რაც ბატონო ჯერ დედასკეთ ბატონი ვერ გატეხეს ეს კაცი მაინც ბატონი გურამია დაპატიმრებული რაღაცა სიცხვილე არ იყო ესე იგი გურამ შარაძე დაპატიმრებული აი ესენი გავიარეთ და ვიღაცა ვივამეთში იმას რა ქვია საღამოს რასაკეთებს გორაობს იმაზე რა ქვია სავარძელზე შეიძლება ერთი დეტალი თქვა კი ბატონო ისა საღამოს რასაკეთებს ბატონი გურამ ლექციას უკითხავ ბატონო გამომიყვა მოკლედ ბატონი გურამ იყო ცუდად მეორედ რო დააპატიმრა ის გაუტეხელი კაცი იყო რომ მეუხლეს ხო ავარია გაუთვალისწინებლად მოხდა რაღაც ავარია და ძალიან ძიმე მდგომარეობაში მეუღლე სავატყოფაში იქიდან წაიყვანეს ხათაშორის მე გავბოდი და მოვიდა როგორ მოვიდე მხეცებივით ეს პოლიცია რომ არ დამავეწოვება მთელი ჩემი ცხოვრება და ბატონი გურამი გახდა ცუდად არც ერთი ნევროლოგი არ შემოყვა სავატყოფაში და ესეთი ნეიროქირურგია თადონი თამას გაგზავნე დიდი მადლობა მას ამისათვის და ეს კაცი რაღაცა ბედისწერად არის 3 იანვარს თურმე როდესაც მე ვიყუროდი მიშველეთ მე ვარ ექიმი და მე მოგეშველებით და მადლობა ამისათვის და ბატონ გურამთან შემოყვა ბატონი თამას გაგზავნე და თქვა რომ დაწერა დასკვნა ერთმა გამომოჩა გამოვიძახე სასტრაფო ღამის პირველ საათს მოყვა ადმინისტრაციის უფროსი არ მედაგვარი თქვა იცის მე ვთხარი ძალიან მალე ამ ადგილზე მოხვდები და ისე აგისრულდეთ ყველაფერი თქვენ კარგი მართლა დაიჭირეს მე და ბატონი გურამის გამოვიძახე სასტრაფო ცუდად არის ერთი ხარში შესული ცოტა ქალი ერთი ახალგაზრდა ქალგოგონა თუ ისმეს ძალიან ერთხელ გამომეხმაურეთ გეძებთ არ წავიდა სანამ არ გადავიყვანო მეტირება არადანდენ არ გავალო აქედან სანამ არ გადავიყვალ სავატყოფოში ის ქალი ამბობდა კი არა დარჩესო არ არისო გადასაყვანია იმიტომ რომ ის ადმინისტრაციის უფროსი ესაუბრებოდა და ამან კატეგორიულად აქედან არ გავალ მაშინ ის დამაპატიმრეთ ადვოკატს დაუძახე ვერ დავტოვებ მე ვერ ვნობი პროფესორ თამას კერძევაძის დასკვნას რომ მისი გაჩერება არ შეიძლება მე ვარ პასუხისმგებელი მოვედი სასტრაფოს ექიმი და შემდეგ დილის 5 საათზე თუ 6-ზე აი ეს ჭიდაობაში გადავიყვანეთ სავატყოფოში მეც იქ ვიყავი იმ ღამეს მთელი ღამე მასთან ერთად აი ეს ფაშისტური რეჟიმი იყო სააკაშვილის და რით ვერ დაასრულე ქართული ოცნებავი რომ აი ამ ხელა დიდი პიროვნება მოგვიკლა გურამ შარაძე და ის ვიوامეთში გორაობს ეს ისა რა ქვია გარეწარი სულ წაწმეტილი სააკაშვილიდან ბატონი გურამი იყო პიროვნება რომელიც აი
რომელსაც აი რატომ გახდა პოლიტიკოსი ეს უაღრესად დიდი ქვეყნის არქეოლოგოსი და მეცნიერი კაცი, როცა ძალიან სერიოზული მკვლევარი, ძალიან სერიოზული ლიტერატორი. რა დაკარგა ზვიადის გაცნობის ის მოგიყვეთ ფაქტი როგორ გაეცნო ზვიად გამსახურდია ბატონო გორამმა თქვით, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო გაქვს დარჩენილი 2 წუთში უნდა ჩავეტიო. ალექსანდრე ბარამიძესთან მუშაობდიო, სწავლობდიო თუ ახალგაზრდა ბიჭი ვიყავ, თვითონ მიამბა ბატონო გორამმა და კოციას წერილი მოვიდა. კონსტანტინე გამსახურდიას და ბიჭი გამომიგდეს სამსახურიდან და ხო არ მიიღო ბატონ ზვიაძიას საუბარი. ალექსანდრე ჩავარდა იმაში ბატონი ალექსანდრე რა გავაკეთო და მე დამიძახაო გურამ რა უნდა გააკეთო ერთი მაგიდა გავყოთო ჩემი მაგიდაო აქ თავში მე დავჯდები ბანოში ბატონი ზვიადა ვეფხისტყაოსანზე მუშაობს უკაცო და აი ეს ასე მოხდა მათი დიდი ადამიანები იყვნენ დიდი სულის ადამიანები ეხლა ადგილზე ერთმა აცხონოს ეს ხალხი და მადლობა მათ საქართველოს ისტორიაში ასეთი კვალის დაკავებისათვის მადლობა ნინო შენ რომ ასეთი ძვირფასი საუბრით გაამდიდრე ჩვენი ქართული საზოგადოების სულიერება. შენ თვითონ ცოცხალი ისტორია ხარ ამ ეროვნული მოღვაწეობისა დიდ ადამიანებთან ურთიერთობისა. მე ვარ პირადად ამისი მოწმე, ცოცხალი მოწმე და ღმერთმა დიდხანს გვაცოცხლოს მე და შენ რომ ყოველთვის გავიხსენოთ დიდი ზვიად გამსახურდია, დიდი მერაბ კოსტავა, დიდი გურამ შარაძე და ის ადამიანები, რომლებმაც შექმნეს ეპოქა ქართული კულტურის, ქართული მეცნიერების, ქართული განათლების და ქართული სახელმწიფოსი, ქართული სულიერების და ქართული ცნობიერებისა, ჩვენი ქართველი ერისა, ივერთა ერისა. ჩვენი გადაცემა სამწუხაროდ დასასრულს მივახლოვდა ჩემი ძვირფასი სტუმარი შესანიშნავი პიროვნება და საზოგადო მოღვაწე პროფესორი ნინო ნიშნიანიძე, მე ვაჟა ოთარაშვილი, მომავალ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის კარგად წანდებოდეთ ჩემო ქართველებო. ნახვამდის დიდი მადლობა მოწვევისათვის.